James Apatura is შემდეგ თბილის NATO's გენერალური მდივნის მოადგილე Alexander Vershbow სტუმრობს. Სექტემბერში კი საქართველოს უკვე ალიანსის გენერალური მდივანი Anders Rasmussen-ი ესტუმრება. NATO's მაღალი რანგის წარმომადგენელი დღეს კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ საქართველო ალიანსის წევრი საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ჩათვლით გახდება. საქართველო ნატოში ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე თუ მათთან ერთად. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ამ შეკითხვას პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ უპასუხა. ალიანსის საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში იცნობს. ჩვენ არ ვცნობთ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობას. რეგიონში უსაფრთხოების თვალსაზრისით ვითარება რთულია და ამის შესახებ დისკუსიები გვქონდა. არსებობს გარკვეული სპეკულაციები და ჰიპოთეტური შეკითხვები ამ მიმართულებით. ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ საქართველო მიაღწიოს ნატოში ინტეგრაციას. 24 ივნის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა გრიგოლ ვაშაძემ უკრაინულ გამოცემას ერკალონეძელისთან ინტერვიუში განაცხადა, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება შეიძლება ოკუპირებული ტერიტორიების პირობებშიც მოხდეს. ვაშაძის პოზიციას საპარლამენტო უმრავლესობაშიც იზიარებენ. ჩვენ გვაქვს ორი პრეცედენტი ამ მიმართულებით. როდესაც გერმანია მიიღეს მაგალითად ნატოში, ბერლინი იყო შვაზე გაყოფილი, საარის მხარეს ვერ აკონტროლებდნენ, საერთოდ ლაპარაკი არ არის GDR-ზე, რომელიც იყო ოკუპირებული. ანუ ამდაგვარი პრეცედენტები არსებობს და ის სტრუქტურა, რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მათ შორის ნატო და ევროკავშირი, ისარგებლებენ სწორედ ამ პრეცედენტით. ქართველი ექსპერტების განცხადებით, საქართველოს ნატოში გაწევრიანება მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ კი რუსეთი აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიებიდან სამხედრო ბაზებს გაიყვანს. დღეს იმ ტერიტორიებზე რუსეთის ბაზებია. თუ იმიანას მიიღებენ, ესე იგი ნატო მიიღო რუსეთის ბაზები თავის შემადგენლობაში, ნუ ესეთი კომიკური სიტუაცია იქნება. ამიტომ სანამ ეს საკითხი არ გადაწყდება, იქამდე ნატოს თემის გადაწყვეტა გამორიცხულია. ისე კი შეხვედრაზე გამოსვლის დროს სააკაშვილმა გააკეთა ეს განცხადება იმის თაობაზე, რომ რუსეთის ჯარები უბრალოდ ფორმალურად დატოვებენ საქართველოს ტერიტორიას, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. არ არის გამორიცხული, რომ ეს ამ კონტექსში იყო ნათქვამი, როდესაც ეტყობა რაღაც განსაკუთრებულ გადაწყვეტილებას იღებს ნატო, მაგრამ მე მაინც პრაგმატული მოსაზრებებიდან ვერ ხედავ იმის შანსს, რომ ეს მოხდეს, თქვათ, უახლოეს მომავალში. ალექსანდრ ვერშბოუს შემდეგ სექტემბერში საქართველოს უკვე მეორედ ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფონ რასმუსენი ეწევა.